Თამაშობთ მე ზვარს ყველა მის ო ვინიცი ვინც არის ვინც არის გუშინ რა არის რა მაგარი თამაში მე როგორი გავაკეთ ჩუბორი მე ყველაზე საფრთხე მაგრამ მე კი ეგეგ ვიცი მე და მე და მეგობარი გიგავთ თამაშობდით შევხვდით თუ მე რა რომ თუ გე რამდენიმე დღეში მო მაშინ ერთად გავაკეთებთ ვიდეოს ისევ შევხვდებით და YouTube-ში დავდებთ ხო ახლა მე რა მაქანზე მივიდა ვერტი ფოტოს მაქანა მზადა უი აკე შეგვიძლია ფრენა პროსაგე აჭერ და ვშიო და კი შეგვიძლია რომ ვხტურ ჰოპ და კი შეგვიძლია რომ ვაფშე ფრენ ხო შეიძლება რომ მონსტრები გააჩინო და ეს კი მემასები მორი ყველასაც კი განახებთ და ისეს ხო გაიგებთ მე რა ჩვენ გაიგებთ ой мне там день мимо себя нахт эски о амдени бие так ла раса сацило ис магали эски фак ეს კი მე ვარ როცა ჩემ არა იყო მანუ ჩვენ ჩემზე დიდია შენ ეკითხავ სამს მაშინ მეკე დაგაძალებ რო სამს რო წაიკითხო ეს მეორ ასეც კი იყო მე კი აღარ მე არ წავიკითხე დედიკო დამეხმარა რას ვამბობ, კაროჩი, მეორე ვიდეოში გეტყვით კარგად. მოი მოტოციკლეტები გავაჩინოთ ან სხვა მალე სერვისში წავალ. სერვისში, ой. შაკ. ა, რეკლამა მეთქი რა არის? მეთქი რა. ო, რა გქონა ხეთ. რა ვიცით რა, კაცო ის უნდა ეს თამაში მეში გადმოიჭეროს. რეკლამა ეს. ბიჯები გომახე. აა. გავშე, აა, გეა, გესა. ო, პისტოლეტი თუ რა არის? ეს რა არის? გამომაგდო. ხო, გამომაგდო. დაი, მოდი. სხვა სერვისს წავიდეთ. ვი გავფრინდე სხვა სერვისში ეს რა ჩერთვება იგი თვითონ ნახეთ ა თუ ჩერთვება აგე არ ჩერთ იგი 9 9-ზე ანდა რომელიც უფრო ბევრია აგე არ ირთვებიან აგე ამას შეგვიძლია წავედით სანბოქსი რას მე რა ვის რა ვინც იცის კომენტარში რა მიწერეთ სკოლა რა მაგარია კარტა მე სვიცი, მაგრამ მაინც მაგ. ო, ყველა გარეთ არის. ო, ჩხუბობენ. კარგია, მეც ვჩხუბებ. და რო ძმებ. და რო ფცანე ზრაიონ. მაკაშა. მე. აუ. აუ. უ. იე, შემიძლია რომ მე ვიღაცა რომ მოკლა. მეთქი, მოკლა. სა გაფრინდა ეს ქათამი. მოდი აქ და გიჭერ. ოპა გაფრინდეთ. და დაუჭრო აგი ეს ქათამი. დაუჭრო. მოკლა. აა, სადა. მე გონი სადღაც გაქრ. რა უტვინები ვაცები არიან. მე მინდა რომ სად.
მე რა ვისაც წავიდა არ მომკლად რა გიკეთე ასეთი ეს მინდა წავიდეთ გავიქეთ შე ძიმიედი შეშედესო მეცეკო ძიმიედი კაროშე აა ო დარო ნა კარგი ნა დავაფეთ კოდის ცუტინო ოპ სროლაკატა სროლა ო უნდა დავასრო აა გავარდ დამწე მისთან უტინო ხა მაგრამ მაინც გადარჩები ისედაც აგე ტელეპორტი აქვს აგრეთ ძალიან დაბლა შეხვალ მაშინ ისევ სადაც აიქ ტელეპორტ ой фак динамити а чем тхоит бачи манкан о суди манкада гаутер чеби беве кай ყველა страфи манкана бам мама мама сат хат уцвинебо ცოტა მილაგავს მაგრამ მე რა сат ხვაი მე რა მაგრამ რა არის ესეთი რა გააჩინეს ასე რო აგე ასე მილაგავ მილიონი ბლოკი ქათამი ამო დარო ამო შენ უნდა ნა აა ვერ მოსროლე მაინ მიშველე აა მიშველე გავიქცე მორი აა გაფრინდა მაინც გაფრინდა ქათან ოპა განა აბა мама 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 гана а მაგრამ გაიჩინეს უტინემ სათხარდ ეს რა მაგარია შენთან მინდა ძმაო შენთან წამოვა ვა ძმაო სად მიდიხარ არ წახვიდი არ დამტოვე შენ თუნდაც ჩემთვის ყველაფერია სად მიდიხარ ой ჩურეკლა ხო თუ არ გამოიცან ხაიდან დადამ გონიი ეს გონია და გონია როგორი ნული გამომწერი მექნება შედი მედია შენ თქვენ კი კარგები ხართ და არ გააკეთებთ ამას ესე იგი შეგიძლიათ რომ სულ დამეცადოთ რომ სამი კი ამ ვიდეოს დავთავრებ და ა ჰ სეთ ა რა what is shit გავიქცე პანჯიშენ ა ო თვითონ გამოგდო კაი მე მგონი ბიჭო მე მგონიათ რომ ამ კარგ ამ ცუდ კაროჩი მე რა გამომწერე და მე ლაიქეთ ხოთ ხო მე კიდე შეიძლება რომ ლაიქში ვიქნები ხო მე ლაიქში ვარ მეც ის ეს რა არის გაიგებენ კაკა არ მოკვრში არ მიიღო